ყველას მოგესალმებით, თქვენთან არის გიორგი. ესე იგი, რა თქმა უნდა, ისევ ისტორია ჩემი ცხოვრებიდან, ბატონო, მე პირადად რაც გადამხდა, იმაზე ვსაუბრობ. ესე იგი, სკოლაში სწავლის დროს ნაწარმოები არის ესეთი გიორგი ლეონიძის ნატრის ხე. და ეს უნდა გვესწავლა ზეპირად, აი რომელგვერცაც გადაშლიდნენ იმაზე უნდა გესაუბრა პერსონაჟები, დახასიათება და საერთოდ რას ემსახურებოდა ეს ნაწარმოები რა. ზოგადად ჩემთვის ანუ მტკივნეული იყო, თქვათ, მარიტას ბედი და ცხოვრებაშიც მინახია მსგავსი მარიტას ბედის ადამიანები, რომლებიც მაგალითად გაათხოვეს, საერთოდ რო არ უნდათ გათხოვება, იმიტომ რომ მათი მშობლები მორიგდნენ, რაღაც სუფრაზე დათვრა ორი ადამიანი და მოდი დავნათესავდეთ და რაღაცა და ესე გარიგებით და იმით არის კიდე ჯგუფი ხანუმოლოგიას, რომელიც ეწევა, ეს აი რაღაც გარიგებებს და იმებს რო იმაშვებიან რა და ძალიან შემეცოდა რა ეს ადამიანი რა და კინო რო ვნახე, კინომ უფრო რა თქმა უნდა, ანუ სიუჟეტები უფრო დამანახა რა, იმ დროს არ მქონდა თქვა ეგეთი ხედვითი ფანტაზიები რა, თან ბევრი სურათებიც არ მქონდა ისინი ანახი რომ თქვათ აღმეწერა, თქვათ რა ხდებოდა რა. წაკითხულით გავიგე ხო აი როგორ მიდიოდა, როგორ მოდიოდა და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩემს წინ ადამიანი გაიძახეს და ამ ადამიანმა რაღაც პაკეტი გადასცა მასწავლებელს და მან ნიშანი დაუწერა და გაუშვა. შემდეგ ესე იგი მივედი მე და სანამ დავიწყებდი მოყოლას, მასწავლებელი მეუნება რომ დედა შენი ხო მეგრელი არისო და მე ვთხარი კი მეგრელია მეთქი და მე ხა ვიფიქრე რომ მეთქი აუ ნაწარმოებში რაღაც გამოვტოვე და დავიწყე ვაჩოკების ძებნა რომ აი მეთქი რა გამორჩა რომ აი რა შუაშია მეგრელი თქვათ ხო ანუ ამ წიგნთან და მე უსმად მეუნება მასწავლებელი რომ იცი რა არის ორი თავი სულგუნი მომიტანეო და 3 კილო ლობიო და ნიშანს დაგიწერო რა და მე ვთხარი მე მოყოლა მინდა ანუ ვიცი ვისწავლე არც სულგუნი მაქვს და არც 3 კილო ლობიო რა პერიოდი იყო მძიმე თქვათ ხო და კაია ბატონო რა ხარ მოყოლა გინდაო მოყევიო და მოვყევი და სამიანი დამიწერა ეს ჩემთვის სრულებითაც საკმარისი იყო იმიტომ რომ მე მაინც სამიანს რო დამიწერდი მე იმდენად თავდაჯერებული ვიყავი რომ იმ დროს 10-იანები არ იყო მაგრამ 10-იანი დამიწერდა ესე აი ესე გავივლიდი რა თან ახალი ტანსაცმლით იმით და გავივლიდი ესე წყნარად 7-დან არ ქონდა ჩემთვის ნიშანს მნიშვნელობა ხო და მე დამაინტერესა უბრალოდ რომ ანუ ეს ადამიანი რას მასწავლის მე ანუ მასწავლის იმას, რომ შენ მიუხედავად იმისა, შენი საქმის პროფესიონალი იქნები თუ თქვათ ნორმალურად ან კარგად გეცოდინება, შენზე წინ მაინც წავა იმ საზოგადოებაში, სადაც ეს ხრთამი თამაშობს და ასეთი რაღაცეები, ახლობლობები და საჩუქრები და ნათესაობა, რომ შენი ეს დაიკარგება რა და ამიტომ მე უმეტესობა ხო ადამიანები რატო არის მაგალითად რომ ბევრი ადამიანი საქართველოში არაფერს არ აკეთებს, იმიტომ რომ არ ეძლევა ამის საშუალება და მიდის უცხოეთში ბატონო და უცხოეთში ვხედავთ რომ ეს ადამიანი აი სამსახურიც აქვს ბატონო მანქანაც ყავს ღმერთმა მისცეს სახლიც და ასე შემდეგ და მე ვიღაცას აი იმას გონია რომ აქ რომ მოდიხარ ადამიანი აქ ზამზარეული ხდება ყველაფერი რა ხო და ასეთმა ზუსტად მასწავლებლებმა რომლებიც მაგალითად სკოლებში ინსტიტუტებში ეკლესიაში სხვათა შორის მოძღვრები რომლებიც ვიღაცის აღზრდას ემსახურება აი ზუსტად ის სოციუმი მოგცა საქართველოში, რაც დღეს არის. კიდე უარესი გამოვლინდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხა არ ვიცი მე, თქვათ, სკოლებში რამდენად შეიცვალა, თქვათ, განათლება და ის, მაგრამ ჩანს რა. აი ხალხის ერთმანეთში დამოკიდებულება და Facebook საზოგადოება, რომელიც დედის გინებით აი შეამკობს ნებისმიერს და არც უფიქრდება იმის მერე რომ რამე ხო არ მოყვება ამ იმას ლაპარაკს ან ამ ამბავს. არაფერი, არ აინტერესებს, იმან ნახა რომ ესე იგი, რასაც არ ეთანხმება, მას შეუძლია მას შეაგინოს, მიუხედავად იმისა, რომ არის. ეს ესეა, ან არ არის ეს. ასევე მაგალითად, მასწავლებელი ყავდა გეოგრაფიის და, ნუ, გვასწავლა რუკის სწორედ ჩამოკიდვა. რომ მაგალითად ეს, რა ქვია, სამხრეთის მაგალითად, ჩრდილოყინულოვანი ოკეანე ქვემოთ რო არ ყოფილიყო და ანტარქტიდა არ ყოფილიყო ზევით. ეს გვასწავლა, როგორ უნდა დაიკიდოთ, მაგრამ გაახაროს ღმერთმა მადლობა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც ანუ ტყუილი იყო რა თქმა უნდა და არ ვიცი ეს პატრიოტიზმისგან იყო გამოვლინება მისი ამით თუ რა არის საქართველოშიო მთებიო მარტო საქართველოში არის ანუ სხვა ქვეყნებში არ არისო მთებიო და მე რა თქმა უნდა როგორც პროვოკატორი მისთვის მე ვეუბნები რომ მასწავლებელო
ჩვენს იქით ხო რუსეთია მეთქი. ხო არის სამაჩაბლო მეთქი. ხო არის ჩეჩნეთი მეთქი. ნუ იჩქერია ჩეჩნეთი. ის თა იმათის ხო არის მეთქი. და გელაშვილი აეთრია და გადი გარეთო გამაგდო. იმიტომ რომ ხო ანუ ტყუილი ჩაუგდე იმას ნაცარში რა რაღაც სისულელე თქვა და მე უფრო ადვილი ვიყავი თქვა მოვეშვა და გამაგდო გარეთ ბატონო. და მე ვისაც ჯეროდა იქ რომ აუ ჩვენი მთები და მე მეც ხო მოვეკეცი იმათ გავლენის ქვეშ მეც ვამბობ რომ ხო ალბათ თან არსად არ ყოფილვარ უცხოეთში რომ თა მენახა ესე რა უბრალოდ ინტერნეტიც არ არის ბატონო ამ იმით კომპიუტერით ან ტელეფონით რო შევსულიყავი და გვენახა კითხვაც მწვენია იმიტომ რომ დაგცინებს აუ დახეთო ბანძმა არის ის რაღაცა ესე შეგამკობს ვიღაცა რაღაც ცუდი სიტყვებით და ესე იგი ვიგებ ტელევიზიით რომ ერისიონმა გადაიღო კლიპი სიმღერა შატილის ასულო ხო და აი იქ არის გადაღებული და ეს ეკლესიაც მოჩანს იქ და აზრი შეგექმნება რომ ეს არის საქართველოში გადაღებული და შემდეგ ქორეოგრაფი ბატონო ამ ანსამბლის ამბობს რომ ისო რა ქვია ეს ალპებშია საფრანგეთშია გადაღებული ანუ იქ მთებია რა და რა ეხა მაგალითად ის ჭკუასელი იმაში ხევსურეთში ან მაგალითად ლომის სასტაზე რა ვერ იტყო და გააჭიმე ბიჭო კოჭახარი გააჭიმე კოჭახარი აი რაღაცა და დამპიტაური და ეს რაღაცა სიუჟეტს ვერ გაგვიცოცხლებდა იმენა შერეკილებიდან მაგრამ არა წავიდნენ ალპებში ბატონო საფრანგეთში იყო კონცერტი თან და მე ალპებში ესე დასრულდა და აი უბრალოდ მაინტერესებს რომ რა საჭირო არის ეს პატრიოტიზმისგან არის გამოსული თუ აი რაში არის რაში ჯდება ეს ვერ გავიგე რა აი თქვა მოდი იქიდან დავიწყოთ კაი ბატონო მთები და მდინარეები მარტო საქართველოშია ვინ იყენებს ამას მოსახლეობა იყენებს არა ბატონო რა სარგებლობა მოაქვს ბატონო აი ამ მთებს მაგალითად აი ისე უბრალოდ რა და რო ვიკვეხნით და რაღაცა მე ვფიქრობ რომ ასეთი მასწავლებლები ბატონო რომლებიც პატრიოტიზმისგან არიან გაშტერებულები და გადასულები არიან ჭყუიდან და აი მარტო ქება და დიდება და ასე შემდეგ ეს ზუსტად ქმნის იმ სოციუმს იმ ჯგუფს ხალხთა რომელიც მაგალითად პათხალიმი პირფერობა ქრთამი აი ამ ყველაფრით შევსებული ქმნიან მომავალს საითკენ მივდივართ აღდად არ ვიცი მაგრამ ერთი ის ვიცი რომ ასეთმა ხალხმა და ასეთმა მასწავლებლებმა ძალიან ბევრ მოტივირებულ ახალგაზრდას მომავალს რომელსაც ნაღდად შეეძლო რაღაცა შეეცვალა დაღუპა მისი მომავალი ასევე სპორტიც რო ავიღოთ სპორტშიც იგივე არის ქორეოგრაფია ავიღოთ ბატონო მუხლები გადატყავებული გქონდა ბატონო და ხმალაობაში ისე შევდიოდით როლში იმის რა ქვია სკოლის დაცვა და მაშინ მანდატურები არ იყო და რა ვიცი იმის რა ქვია შეიძლება სპეცრაზმი ჩარეულიყო რომ დავეშალეთ და რაღაცა მაგრამ ქორეოგრაფი მაინც სოლოს აძლევდა იმ კაცს რომლის ოჯახი მას ფულს უხდიდა ეს ესე იყო ყოველთვის მე ზოგი გალოთ და ზოგი წავიდა ზოგი იქ ხო იმაში გზავრებში უკრავს და აი ესეთი რაღაცეები რა აი არ ვიცი რითი ტრაბახობს ეს ხალხი რომ აი ჩვენა ვართ და რაღაცა რა ვიცი რამდენ ახალგაზრდას რამდენ ადამიანს მოუსპეს мотивация მომავლის და რა სამაყობენ ვერ გავიგე ხა რა აი რა არის ამაში საამაყო ხო და იამაყეთ ბატონო მთებით დინარეებით ხეებით გადარგული და გამხმარი ბაობაბებით ხო და ნახოთ აბა რა მომავალს და რას მივიღებთ რა საერთოდ